თავზე ერთმანეთს დავაწერეთ ქართული სერიალები და ვინც პირველი გამოიცნობს რომელი სერიალი აწერია, ის წაიღებს აი ამ ყველა შაპიტოს. დიახ, დიახ. მე გამოვიცნობ. დაიწყე კითხვების დასმა. კარგი. სერიალი, რომელიც მე მაწერია შუბლზე. ეგ სერიალი შენ ძალიან გიყვარს? ძალიან შეიძლება არა, მაგრამ თავის დროზე მიყვარდა კი. სერიალი, რომელიც მე მაწერია, შენ ნანახი გაქვს? არა, ნაწილები მაქვს პატარა-პატარა ნანახი TikTok-ზე. ოკეი, ოკეი. სერიალი, რომელიც მე მაწერია შუბლზე. მე ნანახი მაქვს? კი, კაცო. და მე რომელი სერიალიც მაწერია, ქრისტე, ეს მე ნანახი მაქვს? როგორ არა, გიორგი, არც ერთ სერიალს ესე არ ტოვებ. უნდა უყურო, როგორც კი გამოვა. ოკეი. გიო, სერიალი, რომელიც მე მაწერია შუბლზე. ეგ სერიალი მე მომწონს? კი, მოგწონს, ქრისტე. ჩემი სერიალი, ქრისტე, YouTube სერიალია? კი, YouTube სერიალია. მშვენიერი. ჩემი სერიალი, მეც ეგ მაინტერესებს. YouTube სერიალია? არა, მაგრამ YouTube-ზე დევს. ჩემი სერიალი ჯერ კიდევ გამოდის? კი. სერიები, ანუ არის. კი, კი, ახალია. ჩემი სერიალი ძველი სერიალია? ძველი სერიალია, რა თქმა უნდა. მე უკვე ვხვდები, ქრისტი, რომელი სერიალი მაწერია და შემიძლია ვთქვა. ვერ იტყვი, ვერ გამოიცნობ. კეთილები. არ გაწერია. რა მაწერია? არ გაწერია კეთილები მეთქი. მანახე, ქრისტინე. ვერაფერსაც ვერ გაიგებ რა გეწერა. ო, შენ რა გაწერია, აბა? მე ვერ მივხვდი გიორგი ვერც ვერასდროს ვერ მივხვდები თუ კაია. და ეს ყველა ჩემია, იმიტომ რომ გამოვიცადე.